ეს რა გეგმები გაქვს, აბა სიყვე. აი დღეს უკვე ნაღდად მაქვს ვარჯიში და უნდა წავიდე და ვივარჯიშო წესიერ. რამდენი ხანია აღარ მივარჯიშია, რა თქმა უნდა დაიწყო. დღეს ისინის ვარჯიში გაქვს 7 საათზე. არა ცოტას დააგვიანებ. არა. სნიკესი, მარსი, ტვიქსი. არ მორბის, რაღაცაშია საქმე. წავედით. აბა ესეც ასე მეგობრებო, მოვედით ისნის ვარჯიშზე. როგორც იქნა ჩამოვიდა ყველა, შეიკრიბა ყველა და ენელა ვიზრდებით, მრავლდებით რა სიტყვა არის? მრავლდებით. ვიმატებთ და ბევრ ახალ სახეს ვხედავ. ესეც მეორე მწვრთნელი, რომელიც პატარებს ავარჯიშებს. ასე შემდეგ. ასე. ვიმატებთ, ვიზრდებით და უნდა შემოგვიერთდეთ აუცილებლად. უნდა შემოგვიერთდეთ, იმიტომ რომ ისანი ძალიან სწრაფად პროგრესირებს, ძალიან სწრაფად. ნახე რა მაგარი ბავშვები არიან, ნახე, ნახე. სისწრაფე, ნახე, სისწრაფე. ოპა, გლები ხარ, ნახე, ნახე, სისწრაფე. ჯიგრები არიან. ასე, აბა რა. ესეც ახალი მსურველი მეკარეობისა. ბატონო დადუ, თქვენ ახალი ხართ პატივცემული. რა ქვია? რა ქვია? ვაჟა. მე ბექა ვარ. ძალიან კაი. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება FC ისას. ესე იგი მეკარედ გინდა. თუ ჯერ უბრალოდ ცდი. არა, მეკარე. მეკარედ გინდა გადაწყვეტილი გაქვს. ძალიან კაი. მიდი, გაგრძელეთ, აღარ შეგიშლით. აა, წავიდა. დაეწი. არა, უნდა დაახტო. დაახტი. აი ეგრე. ნახე რა ლამაზი იყო. აბა შენ, მეგობარო. კიდე ერთი დაეტევი, კიდე ერთი. დაახტი, ო? აი ეგრე. აი ეგრე. დაახტა. აი ეგრე. კიდე დაეტევი ერთს. აი ეგრე. ძალიან წინ მოგივიდა. აი კაი ბიჭები ხართ. ხო დაიღალეთ. აია, დაღლა საჭიროა. ეგ ნიშნავს, რომ სწორად ვარჯიშობ, ძმა. დაისვენე. რა კაი გოლი გაუმაზე. წამოვიდა. ნახეთ რა პატარა თაობა მოდის, პატარა. მეკარე მგელია. ორი მეკარე ყავთ, ნახე. წამოვიდა. წამოვიდა. ოპა, ნახე მეკარემ რა დააფიქსირა. ყოჩაღ მეკარე. ანდრია წამოვიდა. ნახეთ რას უტყავენ პატარები. ო, მეკარე ნახე რა კეთილია. ოჩა. Let's play football. Oh yeah. წავიდა მეგრელა ბურთით. აჰა. მეკარე ადგილზეა დადუნა. დადუნცო. ეს რა იყო ბიჭო? გულიერია თუ რა ხმები იყო? აუცილებლად უნდა აჰა, ნაღებ რომ დაცვაშია, ესე იგი კოპალა რო დაცვაშია, всё. შეუვალია. ეგრელა in action. აჰა, გადავიდა. ჩამოვიდა, გოლის შანსია, გოლის შანსია. ო, იქეთ რაღაც საინტერესო მოხდა. აი, ბავშვები რას უბერავენ? ბავშვები რას თამაშობენ, მაგრები არის. ოპა, პირდაპირ დადოს ხელში. შემოვიდა შემდეგი, the next station. და ამჯერად კარში ვიხილავთ მისტერ გაბრიელს, მეგობრებო. ოპა, მისტერ გაბრიელმა გაამაგრა კარი. ნახოთ რამდენად საიმედოდ დაიცავს კარს. შეტევაშია, შეტევა. დამწიფდება შეტევა და ჭახან, ჭუხუნ. ოჰო, ნახე რა ბათლი გაიჩქა, ნახე აღოც. დარტყა, დარტყა ბიჭო, ნინოჩი. არ ვიცი რა მოხდა, რატო გააჩერეს თამაში, მაგრამ იმ პატარების თამაშიც რა საინტერესოა. რა ვქნა, ესე იგი ერთი კამერა სხვაგან უნდა დავამონტაჟო, ყოჩაღ მეკარე. მეკარე დროული რეაქციით და გააუნებელ შეტევა. შეტევა იგი საკვირველი. დღეს ის დღეა, როდესაც პიტინების რა კაი იყო, მაგრამ გაბრიელი პოზიციურად სწორად იყო, თუმცა რეაქცია არ ქონდა, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ იმის იმედი ქონდა, რომ ალბათ ტრაექტორია განსაზღვრა, რომ არ წავიდოდა და ამიტომ არ ქონდა რეაქცია ამბობს. დიდხანს გამეწელა სიტყვა მეკარის ქმიანობაზე და შეტევა, ოპაც, ეს რა იყო, ეს რა იყო, ეს რა იყო. That was something ანუპატიებელ. რატო გაჩერდაო, ანდრიაო, მართალია არ უნდა გაჩერებულიყო და წამოვიდა. კიდე იგივე. ესე იგი ბურთის ფლობასთან პრობლემა გვაქვს. ლიდერბეთის ზედები აცვიათ ჩვენს ბავშვებს და არაწყენდათ ლიდერბეთის სპონსორობა ჩვენ არხს. სათხარ ლიდერბეთი უკვე მე რამდენად მომიწია, რომ რა ვქნა, ხო არ ამოვშლი, ხო არ მივჭღაბენ. ესეთი ნაკიტკები აქვს ჩვენ ბავშვებს და ესეთი უფასო რეკლამა გიკეთდებათ ბექადე შუბას არხზე და დადუს, არა, ახალ მეკარეს გოლი გაუვიდა. მოკლედ ასე ლიდერბეთი ნუგძინავთ სტიფი, დევა, უჩა სოსიაშვილის FC-ისანი, მოკლედ 4 მიმართულებით აქტიური სპორტი მაქვს გაშლილი და ჯანსაღი ცხოვრების წესის, ასე ვთქვათ, პროპაგანდას ვეწევი და რატომაც არა, დამი სპონსორი არხი და აჰა, აგერ კიდე გამოაჩენ ლიდერბეთი. ა? всё, დავითრია სპონსორი. ველოდობი ლიდერბეთის აქტიურობას და ამ ვიდეოს გაზიარებას. ერთადერთი 38000-იანი გამომწერი ვიქნები საქართველოში, რომელსაც სპონსორი ეყოლება ამ გამომწერების რაოდენობაზე. მადლობა ლიდერბეთ სპონსორობისთვის. არა, ხუმრობ, თუმცა ხა შემოვერთით, არანაირად არ არიან სპონსორები ლიდერბეთი, უბრალოდ ხუმრობ. კარგი იქნება რომ იყვნენ. განახლდა თამაში იგი საკვირველი და შეტევანცოში არიან. ისანის წინააღმდეგ, ისანი FC, არა, ისანი VS ისანი. ნუ გააგიჟეს ესე იგი მასწავლებელი, გააგიჟეს, გადარიეს ბაჩო მასწი რა. აიყო, თქო უნდა შეიწიროთ ბიჭო, დაუჯერეთ ამ კაცს, დაუჯერეთ. ამ ხელა შრომას დებს და დაუფასეთ რა. გამომხნოვოთ ბაჩო, გამომხნოვოთ. ქუხარე აპლოდისმენტები და ტაშენცოვები. ოპა, რა ხდება ამას უბანცოში? იქ ვიღაცა რაღაც. აჰა, ნუ შეინიშნა უნდა ბალეტის ილეთები და ამიტომ გააჩერეს. შემოვიდაო, ვინაო? აჰა, მისტერ დადუ შევარდა. ბაცოში. ჯერჯერობით ერთი გოლი ვიხილეთ. აჰა, კიდე ლიდერბეთის ნაკითხი, ნახე რა. იმსახურებს ეს არხი რა, ესე იგი ლიდერბეთის სპონსორობის ხელის გამოყრას. მინდა გითხრათ, რომ ისნის გუნდის რაღაცა მონაკვეთი ჩამობარეს მე მეკარეებთან დაკავშირებით და ჩემი გამოცდილება, რასაც ვაგროვებ და უყურებ გაბრიელის ვარჯიშებს, ის გადმომაქვს ზუსტად და ეუბნებიან კარგად გამოგდისო. თანაც ბავშვობაში მეც მეკარეობდი. ოპა. მოიჩხლართა ბურთი, მაგრამ არა უშავს. მისტერ გაბრიელი უბურთოდ მეკარეობს. ისროლია. აი ეგრე რამს შორის გააბრაზეს დადუნცო. არცალია, ცოლი მირეკავს და გაუთიშე. ოპა! აი ეს იყო ძმაო. ყოჩა! ეს იყო დახატული კომბინაცია და დახატულცო გოლცო. I love this goal. და ჩაკიდა დადუნცო, მეგრელა იყო გოლის ავტორი, ნამდვილად მეგრელცო იყო. ოპა, ოპა, ოჩახ დადუ. პოზიციაზე რა კარგად გაიყვანეს, ხედავ ბავშვი? და არა უშავს, თვალი ამოუვარდა მგონი. არა მოუვარდა. უზის თვალი გავაგრძელეთ. მოსიძე როცა დაცვაშია, მგელია, კედელია მოსიძე, კედელი. დადუ, სწორად იყო, მაგრამ წამოხდა. ზურგს ნუ აქცევ ბურთს ბიჭო. ეკარე ზურგით არ უნდა ადგეს, არ შეიძლება. სახიობი ვითარებს, სახიობის სცენაზე არადუს გადგას ზურგით. განახლდა თამაში იგი საკვირველი და საიდან დააჭედა ბიჭო. მაინც თქვენ იწყებთ ბატონმა ბაჩანამ და ასეთი გოლის შემოვიდა the next station. ისანი, აბა გაბრიელია კარში. შემოიტანეთ ამა ბურთიში. ეგარე მაინც ახტა. კაი იყო გაბრიელი რეაქცია, კაი იყო. ყველაფრის მიუხედავად წვდები თუ არა, მეკარე იმისთვის არის, რომ რეაქცია უნდა კონდეს. ნახეთ როგორ აკონტროლებს ბურთს იყვი, აჰა, წავიდა. დაარტყეს და ბურთი წავიდა სამგორის მეტროსთან, მეგობრებო. ნახეთ როგორი კოღოების დამცავი ბადო გვაქვს, ოპა, წამოვიდა. თავარია კარში არ წააღებიო ვახო. აი ეგრე, всё. ალად არ ვახო, შენ უნდა დაგეტოვებია ბურთი და აი მალადეც. იქიდან ვახო, კარგი და ვახო, არ უნდა. ვახო. გოლი იყო? სეივი იყო ესე იგი. სეივია, სეივია. რა კაი იყო ყოჩა. გორ ლამაზად დაარტყა ბიჭო, აი. ო, ყოჩახც იყვი, ყოჩა. აი რაში ჭირდება შპაგატი. შპაგატში. ეს როგორია მსახიფათო მომენტებს ქმნის ეს ბიჭი? გელია. ნელა, ნუ არაფერი ყოჩა მეკარე, ყოჩა. ჯარიმა, პენალი. პენალი მეკარე რა, პენალი. ყოჩა. აკაი შეტევა ჩაშალა. ყოჩა. აკაი იყო, ყოჩა. ესე იგი ედო დონე დაიდო. აი ეს არის FC-ისანი. იზრდებიან მგლები. წავიდა. როგორი მომატებული აქვს სისწრაფე ბიჭო. დავა იქეთ. იქეთ აფი, რა. მაგრად აქვს სისწრაფე ბიჭებს მომატებული ზბორები აშკარად მაგრად დაეტყოთ. და როგორი დასანანი ზბორები გამოტოვეთ. როგორ? საათი? სად გეჩქარებ? ფეხბურთი მინდა და გვაინტერესებს თუ იცი. რა თამაშია დღეს? არა. კიდე თუ ითამაშ. ფეხბურთი თამაში არ იქნება ამაზე დამთავრებთ. და კარში დარტყმებით. კარში დარტყმებით არ ამგონია რომ იყოს. რავი, ბაჩო როგორ გადაწყვეტ, თქვენი ტრენერი ბაჩოა. მე მხოლოდ და მხოლოდ უბრალოდ მოკვდავი ადამიანი ვარ, მე ჯერ ოლიმპომდე არ მიმიღწევია. მე ჯერ მიწაზე დახუხა ვისჭია და მატლი. მატლვარ და არა. პანცო. შეტევა, ბაჩო დაეხმარა ბაჩო, ჯერ სულ ერთი გოლი ვიხილეთ. სულ რამდენი გოლი გავიდა? ერთი გოლი გავიდა ჯერ სულ. ჯერ სულ, ნახეთ რამხელა ბადეებისგან კოღოების დამცავი. როგორ? კოღოებისგან დამცავი ბადე გვაქვს. გოლი. That's goal my friends. Goal. Mr. Bacho. მეკარე. მეკარე. მეკარემ ჯერ არის. მეკარეს ხვალ ვავარჯიშებთ მაგარ ვარჯიშს. ხვალ მაგ აღებაზე ვავარჯიშებთ მეკარცოს. კარგით. მერე დარტყმებზე ჩავერთოთ.